მაინტერესებს გაბრწყუნებდი თუ არა ქალს რომელიც ვერ გათხოვდა და ისე გააჩინა შვილი? არა, რა თქმა უნდა არ არის ეს ფაქტი გასამწყუნებელი, უბრალოდ ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, რომელსაც ადამიანები ფიქრობენ რომ ეს ცუდი საქციელი არის, უბრალოდ ფიქრობ რომ რაც უფრო დრო გავა ამ ყველაფერს გაიაზრებს ჩვენი საზოგადოება და მიხვდება რომ ეს არ არის დანაშაული და რა თქმა უნდა ყველა ადამიანს აქვს უფლება რომ იყოს დედა. საქართველოს ზოგადად ძალიან ცუდი მენტალობა აქვს და ცოტა ცუდი შეხედულება აქვს მაგთებასთან დაკავშირებით, მაგრამ მე პირადად არ გამომწონებთ ეს. წევრი არ იყოს ნათესავი არ იყოს და ისე. ანუ თქვენმა ოჯახის წევრმა და ნათესავმა რო გააჩინოს ეს შვილი არ გისიამოვნებათ? არა. სიმართლეს გეტყვით არ გისიამოვნება. რატო თუ ვერ თხოვდება? თუ ვერ თხოვდება ეს უკვე სხვა საკითხია. არა, არ გამომწონებს. არა. არ გამომწონებდი. არა, რატო თუ უყვარს? არასოდეს. მისინება სურვილია, მე წინააღმდეგი არაფერი არა. კი არა, არ მგონია უფლება მქონდეს ვინმე გავამტყურო. ნორმალური, თავარია დემოგრაფიულად ცოტა ეშველოს ამ ქვეყანაში. არ არის პრობლემა. რა ვიცი, რატომ გააჩინოს დაოჯახების გარეშე? ჯობია დაოჯახსის და ისე გარეშე. ხო შეიძლება ვერ ოჯახდება. რა თქმა უნდა, მიწუმეთეს ქართველებს ახლა შეიძლება ჩინეთში დასაჯო კიდეა, მაგრამ ქართველებს პირიქით უნდა წაახალისონ. ისინი ცოტანი ვართ, რომ ყველანაირი საშუალება უნდა ვიხმაროთ, რომ გავამრავლდეთ. თორე დავიღუპებით, აღარ ვიქნები, აღარ ვიქნები და რა დროს სირცხვილი და ვაინე როგორ გეკადრება და არავით არის პირიქით. ხოლო თუ მთავრობას უნდა მიეხმაროს, ჩვენც უნდა გვეში დაუდგეთ, არ უნდა სწვენოდეს ქალს ესეთი რამე და არაფერი, უცბად გამოსწორდება. უცბად ხდება ეს ყველაფერი. არაფერი, მისაღებია ჩვეულებრივაც. არ გავამტყუნებდი, გარი თავისუფლება რა, როგორც თვითონ გადაწყვეტს. ანუ გადაწყვეტს იმას კი არ გულისხმობ, რომ დაიტოვებს თუ არა, მაგრამ არავის განსაკითხავი არ არის რა, ანუ თავისუფლება და всё.